რა ხდება მარტოობის მიზეზი და რატომ ვერ ვახერხებთ ჩვენს უკვე არსებულ ურთიერთობაში ჰარმონიის შენარჩუნებას, ვეცდები ამ ვიდეოს დახმარებით აკიხსნათ. იმისათვის რომ გაიგოთ თუ რა არის თქვენი მთავარი გაკვეთილი ურთიერთობაში, საჭიროა რომ თქვენი დაბადების თარიღი დამატოთ და მიიღოთ ერთ ნიშნა რიცხვი. მიიღებთ რიცხვებს 1-დან 9-ის ჩათვლით და ჩემს მაგალითს მოგიყვანთ, ეკრანზეც გამოჩნდება, რომ უფრო მარტივი იყოს თქვენთვის. მე ვარ დაბადებული 20 მარს 1998 წელს და ჩემი მთავარი პროგრამა ურთიერთობაში არის 4-იანი. ერთიანებზე და ორიანებზე წინა ვიდეოში უკვე ვილაპარაკე, დღეს ვისაუბრებ 3-იანებზე და 4-იანებზე. საერთოდ 3-იანი კოდი ურთიერთობაში მთავარი პრობლემა არის ყოველთვის თქვენი ემოციური ფონი. და თქვენი იმპულსურობა არის ის, რაც ყველაფერს აფუჭებს და აფუჭებს პირველ რიგში ურთიერთობას მეუღლესთან და მერე შვილებთან და როდესაც თქვენ კრიზისი გიდგებათ, თქვენი ეს იმპულსური ხასიათი არ გაძლევთ საშუალებას, რომ გონებაში გაანალიზოთ და ლოგიკური დასკვნები გამოიტანოთ. ამიტომ როდესაც რაღაცა პრობლემას ეჯახებით, ყოველთვის ჯერ კარგად დაფიქრდით და შემდეგ მიიღეთ უკვე გადაწყვეტილება. სხვა შემთხვევაში თუ მარტო ხელა ხართ, მამაკაცი თქვენთან ურთიერთობაში ყოველთვის თავს შეიკავებს, რადგანაც ის თქვენ ემოციურ დონეზე სერიოზულად არ აღგიქვავთ, არასტაბილურად აღგიქვავთ. არადა 3-იანი პირიქით ეს არის მრავალშვილიანი დედის კოდი და ყველაზე მარტივია ქალისთვის ასეთი კოდით, რომ შექმნას ოჯახი, თქვენ თუ აი ამ ერთ პროგრამას დაამუშავებთ. სხვა რა შემიძლია რომ 3-იანებზე გითხრათ, თუ ოჯახი გაქვთ და ურთიერთობაში ხართ და პრობლემები მაინც არსებობს, მნიშვნელოვანია რომ ერთი მომენტი გაითვალისწინოთ. საერთოდ 3-იანი ბედში ნიშნავს ყოველთვის იყო რეალიზებული ქალი, იყო მეუღლე, აუცილებლად ოფიციალური ქორწინება და ყავდეთ შვილები. და მნიშვნელოვანია რომ ყველა სფეროში რეალისტეთ და როდესაც 3-იანი კოდით ქალი ქმნის ოჯახს, ძალიან ხშირად ან მხოლოდ კარიერაზეა ჩაწიკლული, ან მხოლოდ სახლში ჯდება და ოჯახს უვლის და ხდება საშინელი კონტროლიორი. მნიშვნელოვანია რომ ეს დააბალანსოთ და ისწავლოთ ცხოვრებაში გქონდეთ ჰარმონია, აი ამ ბალანსის ფონზე. სხვა შემთხვევაში ყოველთვის გექნებათ ეს ემოციური კარუსელი, რაც არ მოგცემ თქვენ განდვირთვის საშუალებას. და სხვათა შორის ამ პროგრამაზე მუშაობა საკმაოდ მარტივია. რაც შეეხება 4-იანებს, თუ თქვენ მიიღეთ 4-იანი, თქვენი მთავარი პრობლემა ურთიერთობაში არის თქვენი მაშველის კოდი. ყველაფერს მე გავაკეთებ, არავის დახმარება არ მჭირდება და შედეგად რჩებით მარტო პრობლემებთან გამკლავებაში და ყველას ტვირთვი თქვენ გაწვევათ მხრებზე. საერთოდ 4-იანი კოდი ქალისთვის საკმაოდ არაბუნებრივია, რადგან ეს არის მამაკაცური კოდი და დამიჯერეთ, რომ არც ერთ ქალს მსოფლიოში არ უნდა, რომ ყველას პრობლემები მარტო მაგვაროს და თქვენ თუ არ შეარბილებთ და არ იმუშავებთ საკუთარ თავზე და საკუთარ ქცევებზე, ასეც იქნება და მთელი ცხოვრება მოგიწევთ სხვისი პრობლემების მოგვარება. რა არის მნიშვნელოვანი რომ გაიგოთ? საერთოდ 4-იანი კოდი ეს არის სხეულის ენერგია და დამიჯერეთ, რომ თქვენი სხეული გიყვირით იმასთან დაკავშირებით, რომ უკვე დაიხალა და თქვენ ამ ყველაფერს აიგნორებთ. იმის გამო რომ გაქვთ ძალიან ბევრი ენერგია და ძალა, 24 შვიდზე შეგიძლიათ იმუშაოთ და არ დაიხალოთ, აგვაროთ ყველას პრობლემები და შედეგად თქვენ ძალიან ბევრ რესურსს კარგავთ სხვებზე ზრუნვაში და შედეგად უკვე უარს ამბობთ ჰარმონიული ურთიერთობის მოგვარებაში. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამასთან დაკავშირებით თქვენი აზრი. აუცილებლად დამიკომენტარეთ და მაინტერესებს რამდენად რეზონინდა ეს თქვენ, რამდენად ხართ ჰარმონიაში თქვენ საკუთარ ურთიერთობაში, გაქვთ თუ არა საერთოდ ურთიერთობა, ჩემთვის უბრალოდ საინტერესოა. და აუცილებლად 5-იანებზე და 6-იანებზე უკვე შემდეგ ვიდეოში შემოგთავაზებთ.